Δεν μου κάνεις, να μου πειρά. Bugün Avrupa Bakanı Zaza Müyesamebi, Premier Minis Müyesamebi, Regionun Gavintaribisa da Infrastrukturis Minis Müyesamebi, MLP Theodores Müyesamebi, Sakartvelos Parlamentis Tsevrebs Müyesamebi, ჩვენი სამხარეო და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებს, აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარეს, ბატონ ზურავს მინდა მიულოცო აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის კონსტიტუციის დამტკიცება, გუშინ ჩვენ დავამტკიცეთ საბოლოოდ ეს დოკუმენტი, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი წინ გადადგმული ნაბიჯი, თვალსაზრისით, რომ ეს დოკუმენტი კიდევ უფრო მეტად აღჭურავს აჭარის ავტონომიური რესპუბლიკას სათანადო უფლებამოსილებით და რესურსებით საკუთარი ფუნქციების შეასრულებლად. მოგესალმებით, ქალბატონებო და ბატონებო. ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება ტარდება დღეს ახალციხეში. ეს ღონისძიება ეძღვნება ადგილობრივ თვითმმართველობას, ეძღვნება დეცენტრალიზაციას და მიმართულებით რეფორმების განხორციელება არის ნამდვილად პრიორიტეტი ჩვენი ხელისუფლებისათვის, აქედან გამომდინარე ინიციატივა არის უდაოდ უმნიშვნელოვანესი. ძალიან მნიშვნელოვანია ფორმალიზება ინსტიტუციური დიალოგისა სახელმწიფო ხელისუფლებასა და ადგილობრივ ხელისუფლებებს, ადგილობრივ თვითმმართველობებს შორის და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მედითი ნაბიჯები გადაიდგას ამ მიმართულებით. დეცენტრალიზაცია ჩვენ გამოაცხადეთ ჩვენი საქმიანობის, ჩვენი რეფორმების ერთ-ერთ უმთავრეს პრიორიტეტად, ამას მიეძღვნა საგანგებო ღონისძიებებიც, რომელშიც მონაწილეობას იღებდნენ უმაღლესი თანამდებობის პირები, პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობის ჩატარდა შესაბამისი ღონისძიებები და ჩვენ კაფიოდ დავაფიქსირეთ ჩვენი პოზიცია იმასთან დაკავშირებით, რომ ფისებრივად უნდა ამაღლდეს დეცენტრალიზაციის ხარისხი საქართველოში, რაც ნიშნავს თავისთავად მართულობის სისტემის ფუნდამენტურ გაუმჯობესებას. ეს არის უმთავრესი მიზანი და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პრიორიტეტი ჩვენი ხელისუფლებისათვის. დეცენტრალიზაცია კლასიკური გაგებით ნიშნავს უფლებამოსილებებისა და ფინანსების გადაცემას ადგილობრივი თვითმმართველი ერთეულებისათვის და ჩვენი სტრატეგიის მიზანი უნდა იყოს ზუსტად, რომ უფლებამოსილებების გაფართოება და ფინანსური რესურსების გაძლიერება ადგილობრივი თვითმმართველობისათვის. აი, მართულებით არის შესამუშავებელი კონკრეტული სტრატეგია, დეცენტრალიზაციის ეროვნული სტრატეგია და ამ დოკუმენტზე მუშაობს აქტიურად რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრო და ამ პროცესს ექნება სრული მხარდაჭერა და თანადგომა საქართველოს პარლამენტის მხრიდან. ჩვენ მზად ვართ ყველა ეტაპზე ჩავერთოთ ამ დოკუმენტის შემუშავებაში და ამ დოკუმენტის განხორციელების პროცესში. უფლებამოსილებების საჯაროების გაფართოებას, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ გაფართოვდეს ადგილობრივი თვითმმართველობის ფინანსური შესაძლებლობები და ზუსტად ამაზე გააკეთა დღეს კიდევ ერთი განცხადება ბატონმა პრემიერ-მინისტრმა. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ დავახლოვდეთ დეცენტრალიზაციის, ფისკალური დეცენტრალიზაციის ევროპულ მაჩვენებელს. ჩვენი ამოცანა არის, რომ სუმცირე 7% შეადგინოს ადგილობრივი თვითმმართველობის შემოსავლების ხვედრით მაწილმა მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებით, რაც ნიშნავს იმას, რომ საშუალო ადიან პერსპექტივაში რამდენჯერმე გაიზრდება ყველა მუნიციპალიტეტის შემოსავლები. ეს ნიშნავს ფუნდამენტურ ცვლილებას, ეს ნიშნავს უკეთეს მომსახურებას ჩვენი მოქალაქეებისათვის, ეს ნიშნავს მუნიციპალური უფლებამოსილებების უკეთეს განხორციელებას. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ უფლებამოსილებებისა და ფინანსების გადაცემასთან ერთად აღიჭურონ ადგილობრივი თვითმმართველობების სათანადო ადამიანური რესურსებით. შესაბამისად საჭიროა ადგილობრივი თვითმმართველობის მოხელეთა მომზადებისა და გადამზადების სათანადო კონცეფციის არსებობა და ესეც უნდა გახდეს დეცენტრალიზაციის სტრატეგიის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შემადგენელი ნაწილი. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია დეცენტრალიზაციის კიდევ ერთი კომპონენტი, ეს არის მოქალაქეთა მონაწილეობა. ბუნებრივია თვითმმართველობა ნიშნავს იმას, რომ ადგილობრივი მოქალაქეები თვითონ თავად აწესრიგებენ ადგილობრივი მნიშვნელობის საქმეებს. შესაბამისად მოქალაქეთა მონაწილეობა არის ერთგვარი ქვაკუთხედი ადგილობრივი ძლიერი ადგილობრივი თვითმმართველობის. შესაბამისად ძალიან დიდი ყურადღება უნდა დაეთმოს ინსტიტუციური მექანიზმების შექმნას
ადგილობრივი თვითმმართველობის საქმიანობაში მოქალაქე და უფრო აქტიური მონაწილეობის უზრუნველსაყოფად ესეც უნდა იყოს დეცენტრალიზაციის სტრატეგიის ერთ-ერთი მთავარი მიზანი. დეცენტრალიზაციის კუთხით ჩვენ გვაქვს მოწესრიგებული კანონმდებლობა, რომელიც არის შესაბამისობაში ადგილობრივი თვითმმართველობის ევროპულ ქარტიასთან. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ასევე საკონსტიტუციო ცვლილებები, ამ ცვლილებებით კიდევ უფრო განმტკიცდა ადგილობრივი თვითმმართველობის გარანტიები. Да, ახლა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს საკანონმდებლო ცვლილებები უკვე პრაქტიკულ ნაბიჯებში გარდაისახოს და ძალიან მნიშვნელოვანია დეცენტრალიზაციის ხარისხის ამაღლება უკვე პრაქტიკული ნაბიჯების გადადგმით და ზუსტად ამას ეცნობა ის სამუშაო, რომელიც ხორციელდება წარმატებით არსებითად რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს მიერ. ძალიან მნიშვნელოვანია ამ პროცესში საქართველოს პარლამენტის როლი, ძალიან მნიშვნელოვანია კონკრეტულად რეგიონული პოლიტიკისა და თვითმმართველობის კომიტეტის როლი და მე მოხარული ვარ, რომ კომიტეტი ძალიან აქტიურ როლს ასრულებს, ძალიან მნიშვნელოვან როლს ასრულებს შესაბამისი რეფორმების დაგეგმასა და ამ რეფორმების განხორციელებაში და ამისათვის პირადად მინდა ბატონ საზოგადოებას გადაუხადო განსაკუთრებული მადლობა. ძალიან მნიშვნელოვანია ამ პროცესში ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების როლი. ისინი მთელი ამ წლების განმავლობაში ძალიან აქტიურად უჭერდნენ ხარს საქართველოს ხელისუფლების ძალისხმევას ადგილობრივი თვითმმართველობის გაძლიერების მიმართულებით, დეცენტრალიზაციის მიმართულებით და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ხარდაჭერა გრძელდება ყოველდღიურ რეჟიმში. ხორციელდება პროექტები იმისათვის, რომ ხელი შეეწყოს საქართველოს ადგილობრივი თვითმმართველობის გაძლიერებას და მე მინდა მადლობა გადაუხადო ჩვენს პარტნიორებს, მინდა განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო გაეროს განვითარების პროგრამას, რომელიც წლების განმავლობაში არერთ პროექტს ახორციელებდა საქართველოს თვითმმართველობის გასაძლიერებლად, ასევე მინდა მადლობა გადაუხადო ჩვენ შვეიცარელ, ავსტრიელ და დანიელ პარტნიორებს, რომლებიც ამჟამად ახორციელებენ ძალიან მნიშვნელოვან პროექტებს საქართველოში. მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენს ამერიკელ მეგობრებს, მადლობა მინდა გადაუხადო აირაის, ასევე ინდიაის, მინდა World Vision-ს გადაუხადო მადლობა, ასევე ჩვენ გერმანელ მეგობრებს, GIZ-ს, პოლონელებს, რომლებიც აქტიურად გვეხმარებოდნენ ჩვენ ადგილობრივი თვითმმართველობის გაძლიერებაში, რეგიონული პოლიტიკის განვითარებაში. მათი წვლილი, მათი ხარდაჭერა არის ნამდვილად ფასდაუდებელი ჩვენთვის, ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი ხელისუფლებისათვის და კიდევ ერთხელ მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მადლობას გადავხდით თითოეულ მათგანს თანადგომისთვის და ხარდაჭერისთვის. კიდევ ერთხელ მინდა ბოლოს ხაზი გაუსვა დეცენტრალიზაციის მნიშვნელობას, თვითმმართველობის გაძლიერების მნიშვნელობას. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ძალისხმევის შედეგად ჩვენ საბოლოოდ აუცილებლად მივახცევთ დეცენტრალიზაციის ადგილობრივი თვითმმართველობის განვითარების ევროპულ სტანდარტებს. ეს არის ჩვენი უმთავრესი მიზანი. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.